Ქობულეთში ძველი შენობის დემონტაჟისას დაშავებული კაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. Მას მრავალობითი მოტეხილობები აქვს, დასჭირდა ქირურგიული ჩარევა. Ახალგაზრდა კაცი ყოფილი სასტუმრო ინტურისტის დემონტაჟზე მუშაობდა, რა დროსაც ამწე წაიქცა. Მომხდარზე გამოძიება სამთო და სამშენებლო საქმიანობის წარმოების დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევის მუხლით დაიწყო. 4 ოქტომბერს სამშენებლო ობიექტიდან სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ გადმოყვანილი იქნა 33 წლის მამაკაცი მრავლობითი ტრავმით, გულკერდის დაჟიჟილობა, ნეკნების მოტეხილობა, მუცლის ღრუს დახურული ტრავმა, მუცლის ღრუს ორგანოების დაჟიჟილობა, რეტროპერიტონეალური ჰემატომა, წელის მალების მოტეხილობა. Პაციენტს სასწრაფო წესით ჩაუტარდა ოპერაცია, ლაპარატომია, დაზიანებული ორგანოების გაკერვა, მათ შორის ელენთის, ღვიძლის გაკერვა, კუჭის გაკერვა, მუცლის ღრუს სანაცვლო დრენირება. Პაციენტი გადაყვანილი იქნა ინტენსიური თერაპიის პალატაში ოპერაციის შემდგომ. Დღეისთვის პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა.